მაშინ როცა პრესა გუანტანამოს შესახებ ვიკილიქსის დოკუმენტების გამოქვეყნებას გეგმავდა, ინტერნეტზე იგივე მასალა უკვე დიდი ხნის ატვირთული იყო. Documentary filmis ერთი წელი New York Times-ში ავტორი Andrew Rossi თანამედროვე მედიის პრობლემებზე გვესაუბრება და გვაფრთხილებს, რომ ინტერნეტ მედიამ შესაძლოა ყველაზე ცნობილი გაზეთებიც კი ჩაღლაპოს, მაგრამ რამდენად სანდოა ახალი მედია. Ინფორმაციის დემოკრატიზაცია და ხელმისაწვდომობა მართლაც არაჩვეულებრივი სიახლეა, მაგრამ იმ პროცესებს უნდა დავფიქრდეთ, რასაც რედაქტორისა და მწერლის თანამშრომლობა, ინფორმაციის შემოწმება და გასწორება, მასალის სიზუსტე ქვია. ბლოგების სამფლობელოში ამას ყოველთვის ვერ ნახავთ. Როსის თქმით, ახალი ამბების ინტერნეტზე გამოქვეყნება მთელ მსოფლიოში გაზეთების დახურვა გამოიწვია. მათ შორის გამონაკლისი არც New York Times-ი იქნება. Газетис могеба дгити дге иклепс журналистებს სამსახურიდან ითხოვენ ეს ყოველივე საბოლოო ჯამში შინარ საზარალებს ზოგიერთ სპეციალისტს მიაჩნია რომ газетს რაც არ უნდა დაემართოს კარგი რეპორტაჟი მაინც იარსებებს უბრალოდ უფრო მეტი თავისუფალი უშტატო ჟურნალისტი გვეყოლება ისინი თვითონ წავლენ ერახში და შემდეგ მიყიდიან ინფორმაციას თქვენს დაწესებულებას ამერიკის ხმა იქნება ეს New York Times-ი თუ უნივერსიტეტის ვებგვერდი or they may sell their story. New York Times-ის მსგავსი გაზეთები ციფრულ მედიას კონკურენციას ვერც ოპერატიულობით უწევენ და ვერც ფასით. ინტერნეტ მედია ძალიან ხშირად უფასოა. ამას წინათ New York Times-მა მასალის ინტერნეტზე წაკითხვისთვის მცირე საფასური დააწესა, ეგრეთ წოდებული paywall-ი. ხელმომწერთა რაოდენობამ 100,000 ძლივს შეადგინა. ეს რაოდენობა ვებგვერდის შენახვას ბოლომდე არც კი ყოფნის. ზოგიერთი სპეციალისტი უფრო ოპტიმისტურად არის განწყობილი. The question about paywalls is the brand valuable enough? ადრე თუ გვიან გაგიჩნდება კითხვა არის თუ არა ეს გაზეთი იმ საფასურის შესაბამისი რაც მე უნდა გადავიხადო. კითხვალ მაიცის რომ New York Times-ის შემთხვევაში ინფორმაცია გადამოწმებულია და მასზე დაყრდნობა შეიძლება. ასე რომ მომხმარებელში ერთგვარი ცვლილება მოხდა. ის სანდო წყაროს ძებნას დაიწყებს და მხოლოდ უფასო ინფორმაციას აღარ დახარბდება. Of I want that information for free. ნახოთ, მომავალი გვიჩვენებს. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.